საგასტროლო ტურნეს ფარგლებში 15 აგვისტოს სტრიბულს თბილისის მუსიკალური კომედიის თეატრი ეწვია. ექვსკაციანმა ჯგუფმა მუნიციპალიტეტის თეატრის სცენაზე ოკრიბელი მაყურებლის წინაშე აკაკი წერეთლის კომედიის მიხედვით დადგმული სპექტაკლი „ბუტიაობა“ წარმოადგინა. Მუსკომედიის თეატრის დასის სცენაზე ბოლომდე დაიხარჯა. Კომედიური ჟანრის სპექტაკლი წარმატებით ითამაშა. Შედეგად კი მაყურებლის დიდი სიყვარული სითბო და მოწონება დაიმსახურა. შესანიშნავი წარმოდგენა გვაჩვენეს. მსახიობები დაიხარჯნენ ბოლომდე, დახვეწილი. Მაღალი შემოქმედებით დონეზე იყო შესრულებული პიესა. Спектакли საერთო სახებებმა წინვალედი თამაშის მაყურებელიც მაყოფილი დარჩა. ძალიან მომეწონა სპექტაკლი და ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ თეატრში კიდევ აღგება სპექტაკლები და კიდევ ხშირად გამართება ასეთ სპექტაკლები. Თუ გამოცოცხლდება ჩვენ თეატრი ძალიან მივესალმებია. ძალიან მომეწონა სპექტაკლი, აღფრთოვანებული ვარ, დიდი მადლობა ქალბატონ ლალის. ესეთი მსახიობების მოწვევისთვის და ვისურვებდი, რომ ხშირად მოეწვიოს ესეთი მსახიობები და ხშირად ჩატარებული იყოს ესეთი საღამოები ტყიბულში. ამ ადამიანების ფეხის დადგმა სცენაზე და მათი პროფესიონალიზმით გამოწვეული აპოთეოზი მე მგონი ღირდა ამ თავგანწირვად. და მე მგონი მაყურებელიც აღფრთოვანებული წავიდა ამ პროფესიონალიზმით. მე მაინც მგონია, რომ ჩვენ დაგვჭირდება თავგანწირვა, დაგვჭირდება ბრძოლა იმისათვის, რომ მაყურებელი მიეჩვიოს თვეში ერთხელ 2-დან 5 ლარამდე გაიღოს ქალაქისათვის. ეს ნიშნავს ჩვენი ქალაქის კულტურულ გადარჩენას. სპექტაკლის დასრულების შემდეგ მაყურებლის შეფასებით გამოწვეული აღფრთოვანება ვერც მსახიობებმა დამალეს და აღნიშნეს, რომ შედეგმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. Მუსკომედიის თეატრის გასროლები ყოველთვის ტარდებოდა ხოლმე, ყოველთვის მოვდიოდით ტყიბულში უფრო კომუნისტების დროს, მაგრამ დღეს შევამჩნია, რომ ეს მაყურებელი აბსოლუტურად არაა შეცვლილი. ისევე ლამაზად, ისე ტკბილად, ისე კარგად მიგვიღო ამ ჩვენმა მაყურებელმა. ამიტომ რომ ტყიბულში ძალიან ხშირი სტუმრები ვიქნებით მუსკომედიის მსახიობები, რომ ძალიან გვეყარს ეს ადგილი, აღფრთოვანებული ვარ ამ მაყურებლის სითბოთი. იქიდან პარტერიდან მოდიოდა იმათი სითბო, იმათი არ ვიცი, სიხარული. მე მაგალითად და ჩვენი მსახიობების ყველა კმაყოფილები არიან იმით, რომ ასე ლამაზად შეხვდა ტყიბული ისე. მოხარული ვართ, რომ ასე თბილად და ძალიან კარგად მიგვიღო და რაღაცა დამყარდა ურთიერთობა დარბაზსა და პარტერს შორის და ეს ყველაზე დიდი ბედნიერებაა და რა ვიცი, გილოცავთ თქვენ და ულოცავთ ჩვენ დასაც წარმატებულ გამოსვლას. მოხარული ვარ, რომ რაღაც ყველაფერმა კარგად ჩაიარა და უთბილესი ხალხი ხართ, მაყურებელსაც ეტყობა, შემოსვლის წამიდან აი კარიდან უკვე იგრძნობოდა ეს სიყვარული, სითბო და პატივისცემა. ჩვენ ახლა არ ვართ განეგურებულები ამ ბოლო წლებში არტისტები მე და მაინც და რაც კარგად ვგრძნობთ თავს. დიდი მადლობა ყველას, აბსოლუტურად. დიდი ხანი არ ყოფილვართ რა. აქეთ ხარეს ესეთი რაღაცები, кай ხანი ანუ და რა ჩვენ. Да дихс мере, ისე ისეთი თვილი ხალხი ყოფილა, როგორც ადრე მახსოვს, რა ვარც მაშვინ და მაგრამ უფრო კიდე გადააჭარბა მოლოდინს და გამეხარდა ძალიან, რომ ესე კარგად მიიღეს და მოვიწონათ მე მგონი და დიდი მადლობა, დიდი მადლობა. და ეს არაფერი არ მოხდებოდა ჩემო კარგო ადამიანო, ჩვენ რო ჩამოვედით ასაგებად, ძალიან გვერდში დაგვიდა ქალბატონი ლალი კუბლაშვილი. დიდი მადლობა ლალი, ჩვენ კიდე ჩამოვალთ. მოვიარეთ მთელი დასავლეთი, აღმოსავლეთი და თუ არავის არ ეწინება, მინდა ვთქვა, რომ ტყიბული და ლანჩხუთში იყო ყველაზე ძალიან აი ესეთი თბილი ხალხმრავლობა, ძალიან დიდი, ყველანაირად დახვედრა და თბილად და ძალიან კმაყოფილები ვართ. მოდიოდა მუხტი სცენიდან და იმ მუხტს ვიბრუნებდნენ ბუმერანგივით მაყურებლები და ეს არის ძალიან ძალიან მაგარი ადრენალინია და აი არჩევილი ამის ახსნა.
წარმატებული გამოსვლის შემდეგ მუსკომედიის თეატრის მსახიობები ჩვენი ქალაქიდან კმაყოფილები წავიდნენ და პირობა დადეს, რომ ისინი მომავალში მუნიციპალიტეტის თეატრის ხშირი სტუმრები იქნებიან და არაერთი სპექტაკლით გაგვანებირებენ. Da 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 Da